Twente machereba professiul ganuitarebas. Professiul ganuitarebas archevans romelts be zogtkuengan sheileba gaketebuli aks da zogs gasaketebeli aks da mere is archevani mogle dercheradi ararda mteli tskhovrebis ganmavlobashi mogvitsavs titoul chuengans amarchevanis khelakhla ganmeorebit gaketeba. Me gagetsnobit manamde ese igi მაღალი ალბათობით თქვენ შეიძლება მიცნობდეთ როგორც ყოფილ განათლების მინისტრს საქართველოსი, თუმცა გარდა იმ წელიწად ნახევრისა, როდესაც მინისტრი გახდით, დაახლოებით 20 წელია ვარ განათლების სფეროში, ვასწავლი უნივერსიტეტებში, ტრენინგ ცენტრებში, ონლაინ ვაქტიურობ, ესე იგი, YouTube-ის ვიდეოების მიმართულებით და მოკლედ ძალიან ბევრ რამეს კომაროვის სკოლის სამეთვალყურეო, სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ვიყავი რამდენი წლის განმავლობაში, კომაროველი ვარ მე თვითონ და მოკლედ ძალიან აქტიურად ვცდილობ, რომ ყველა მიმართულებით, ესე იგი, განათლების სექტორში, ასე ვთქვათ, ვიმუშაო და ვიაქტიურო. და ერთ-ერთი ჩემი აქტივობა არის ძალიან მინდა, რომ დავეხმარო თქვენაირ კარგ ხალხს, ახალგაზრდებს, აი ამ პროფესიული არჩევანის და პროფესიული მიმართულების არჩევაში და გადაწყვეტილებების მიღებაში და აი ამის საშუალება მომცა დღეს ევროკავშირმა და UNDP-მ, რისთვისაც ძალიან მადლიერი ვარ და თქვენ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ რო გინდათ ესე იგი ჩემ მოსმენა, ამიტომ ვარ დღეს თქვენ წინაშე. და მოკლედ რამდენიმე ნაწილად გავყავი ჩემი დღევანდელი წარდგენა და შევეცდები რომ ამ რამდენიმე ნაწილს გავწვდე, ასე ვთქვათ, ხო, პირველ ნახევარ საათში და მე მოკლედ შეკითხვებზე გადავალ. ძალიან მადლობელი ვიქნები შეკითხვებს თუ დაწერთ ჩეთში და მოკლედ ჩეთიდან მე თვითონ ამოვიკითხავ ამ შეკითხვებს და აუცილებლად გავცემ პასუხს და რომლების პასუხის გაცემასაც ვერ მოასწრებ, ესე იგი, ამ ფორმატში, მე მოკლედ Facebook-ზე მომწერეთ და აუცილებლად ყველაფერზე გაგცემთ პასუხს, აბსოლუტურად 100 შეკითხვა რო გქონდეთ, ესე იგი 100 შეკითხვაზე გაგცემთ პასუხს, ხო? პირველი რაც მინდა რომ გითხრათ, რომ მე მაქვს ესეთი თეორია, ასე ვთქვათ, რომ ჯადოსნური სამკუთხედი არსებობს პროფესიის არჩევის. ანუ სამი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, მნიშვნელოვანმა რამემ უნდა მოიყაროს თავი იმისთვის, რომ თქვენ იყოთ წარმატებით აირჩიოთ პროფესია. და პირველი ეს მინდა რომ გაგიზიაროთ, რა. პირველი, რაც თქვენ გჭირდებათ ამ სამკუთხედში, ჩემი აზრით, ეს არის ძალიან საჭირო პროფესია. მოკლედ, ცხოვრება არ არის ვარტყვავილით მოფენილი და მოკლედ თქვენ ცხოვრებაშიც იქნება, ესე იგი, აღმართები და დაღმართები. ანუ იქნება პერიოდი, როცა სუპერ წარმატებული იქნებით და იქნება პერიოდი, როცა შეიძლება პროფესიული რაღაცა სირთულეებიც ჰქონდეთ, ოჯახური და ასე შემდეგ. ყველა ჩვენგანი ცხოვრება ესეთია და მოკლედ ერთი პროფესია გვჭირდება, ერთი დიპლომი გვჭირდება, ამას ესე დავარქმევ, რომლითაც თქვენ ფიქრობთ, რომ რო გაჭირდეს ცხოვრება, ამ დიპლომით სამსახურს იშოვიდით. ანუ მოთხოვნადი რაღაცა გჭირდებათ, რა, ხო? ძალიან ხშირად ეს მოთხოვნადი რაღაცები შეიძლება უკავშირდებოდეს ბიზნეს, სამართალს, ტექნოლოგიებს, მოკლედ ისეთი რამე გჭირდებათ ერთი, რომელიც მაგარ იმაშია, მოთხოვნაშია, რა. ეს არის ჩვენი სამკუთხედის პირველი წვერო. და დიპლომი უმაღლესი განათლების დიპლომი, მე ვფიქრობ, რომ თქვენ უნდა აიღოთ აი ამ ძალიან საჭირო მიმართულებით. მეორე წვერო ამ სამკუთხედის, ჩემი აზრით, არის საყვარელი საქმე. ანუ თქვენ თუ საყვარელ საქმეს არ გააკეთებთ, ბედნიერი არ იქნებით. ეს უკვე ვიცით. ძალიან კარგი ხელფასი რო გქონდეთ, ძალიან კარგი კარიერა რო გქონდეთ და ყველაფერი გქონდეთ ძალიან კარგი, უბრალოდ საქმე არ გიყვარდეთ, მოკლედ ბედნიერება არ მოვა, პროფესიული ბედნიერება და თვითრეალიზაცია არ მოვა და არჩილმაც აღნიშნა და აბსოლუტურად ვეთანხმები და ალბათ ყველა გამომსვლელი ილაპარაკებს მაგაზე. ანუ ერთი ხო დავაფიქსირე ესე იგი მოთხოვნადი პროფესია და მეორე დავაფიქსირე საყვარელი საქმე. ეხლა ალბათ გაგიჩნდა
შეკითხვა რომ ეს ორი ერთი არ შეიძლება რომ იყოს მოთხოვნადი პროფესია არ შეიძლება ჩემი საყვარელი საქმე იყოს რა თქმა უნდა შეიძლება ოღონ მე ძალიან ბევრ ადამიანთან ვმუშაობ და აღმოვაჩინე რომ ძალიან იშვიათია რომ ადამიანი რაზეც ოცნებობს 16-18 წლის ასაკში იყოს პირდაპირ დაემთხვეს იმას რაც არის ძალიან მოთხოვნადი ბაზარზე, ხო? იმიტომ რომ ჩვენი ოცნებები ახალგაზრდობაში უფრო მასშტაბურია და უფრო ფერადი და საინტერესოა, ვიდრე აი მოთხოვნა მიწოდების ძალიან ბანალური ლოგიკა, ხო? ამას წინათ ქონდა ერთ თქვენ თანატოლთან საუბარი და რა გინდაზე, რა პროფესია მოგწონს, იყო პასუხი, რომ იურისტი მინდა რომ გამოვიდე და მოწყენილი თვალები ქონდა ამ ადამიანს. ესე იგი, მეუბნებოდა რომ იურისტობა მინდა და ესე იგი მოწყენილად გამოიყურებოდა და მე ვუთხარი, კარგი, ესეთი შეკითხვა მაქვს და მოდი თქვენ დაგისვამთ ამ შეკითხვას. რო აღმოჩნდეს მდიდარი ნათესავი სადღაც რომელ ქვეყანაში თქვენი და დაგიტოვოთ, ესე იგი, ძალიან სერიოზული ქონება და აღმოჩნდეს რომ ფული საერთოდ აღარ გჭირდება. ანუ მოკლედ იმაში ხართ, შოკოლადში ხართ, როგორც იტყვიან, ხო? აი მაგ შემთხვევაში, რასაც გააკეთებდით, ეგ არის თქვენი საყვარელი საქმე. ანუ საერთოდ თუ არ გჭირდება მუშაობა, რასაც მიხედავდი და აი ამ ბავშვს რო ვუთხარი, რომ დიდარი ნათესავი რო გამოჩნდეს და მილიონები რო დაგიტოვოს, გაეცინა და მითხრა, რომ მუსიკას გავყვებოდიო და როკის ესე იგი ან შემსრულებელი ვიქნებოდიო, ესე იგი ან ვოკალი ვიქნებოდი და ან გიტარისტიო, ხო? ესე იგი ჩვენ ვამბობთ ხალხო და თქვენს გეუბნებით რომ არ დამარხოთ ეგოცნება, თორე დავიღუპებით, ესე იგი არაფერი არ გამოვა. ანუ ერთი ხო დავწერეთ ეს იურიდიულია თუ ბიზნესია თუ ტექნოლოგიებია თუ ინჟინერია, რაღაცა რაც თქვენი აზრით არის ძალიან სასარგებლო. მეორე გვერდზე მიუწერეთ რაზე ოცნებობთ, რა მოგიტანთ ბედნიერებას. რაში ხართ შეყვარებული? ვიღაცა შეიძლება იყოს შეყვარებული მუსიკაში, ვიღაცა შეიძლება არქეოლოგიაში იყოს შეყვარებული, ვიღაცა იყოს შეყვარებული ტექნოლოგიაში და კომპიუტერულ თამაშებში და ასე შემდეგ. მოკლედ არ დავმარხოთ ეგ მეორე და ეგ მეორეც დავწეროთ, ხო? და მესამე რაც თქვენ გჭირდებათ იმისთვის, რომ კონკურენციაში გაიმარჯოთ, არის იშვიათი ენის ცოდნა. იშვიათი ენა, იცით რას გულისხმობს, რომ კანდიდატები რო დამწკრივდებიან, თქვა ვაკანსიის რიგში, ინგლისური ყველას ეცოდინება გარწმუნებთ, ხო? ქართული ჩვენ რეალობაში ყველას ეცოდინება. რუსული შეიძლება ყველა მარ იცოდეს, მაგრამ ეცოდინება საკმაოდ ხალხს, ხო? მოკლედ ესენი აღარ ითვლება უკვე საქართველოს რეალობაში იშვიათ ენად. მაგრამ ჩინური მაგალითად, კორეული, ესპანური, ფრანგული ჯერჯერობით ესენები საკმაოდ იშვიათია. ხო, ჰოლანდიური მაგალითისთვის, ხო, და ბევრი ესეთი ენა, ესე იგი, რომელიც არის იშვიათი, ხო? შესაბამისად, მე ვამბობ, რომ აგერ ვხედავ ეკრანზე დიანას, ხო? გვარს ბოლომდე ვერ ვხედავ. ესე იგი, დიანა, თუ თქვა, რომ სასარგებლო პროფესიებიდან, სანდრო, მე მომწონს იურიდიული დაუშვათ, ან ბიზნესი მომწონს, ან კომპიუტერული ტექნოლოგიები მომწონს, ხო? ეს იქნება ერთი სამკუთხედის ერთი წვერო. მეორე წვერო იქნება, რომ დიანა იტყვის, რომ მე ძალიან ბედნიერი ვიქნები, თუ შეხება მექნება თეატრთან, ეს იქნება სამკუთხედის მეორე წვერო და მესამე დიანამ შეიძლება მითხრას, რომ მოკლედ იაპონური მაინტერესებს და როგორც ვიცი, იაპონური ძალიან ცოტა ხალხმა იცის საქართველოში, ხო? ეხლა ეს სამი წერტილი რო გვაქვს, მე რა უყოთ? ხო, ანუ გავიგე რომ სამკუთხედი დავხატე, ეხლა რა უყო? და პასუხი არის რომ სასარგებლო პროფესიაში გჭირდება დიპლომი უმაღლესი განათლების, ჩვეულებრივი ბაკალავრის დიპლომი, ხო? საყვარელ საქმეში გჭირდება გამოცდილება და სერტიფიკატები. ანუ მეორე დიპლომი კი არ გვინდა და ორ უმაღლესში კი არ მივდივართ. საყვარელ საქმეში დიპლომი არ არის პრინციპული. პრინციპულია, რომ შენ CV-ში ჩაწერო, რომ მე ბენდებში ვუკრავდი, ან მე არქეოლოგიურ რემეებში, ექსპედიციებში მონაწილეობდი, ან ვხატავდი, ან ორგანიზებას უწევდი ახალგაზრდულ რემეებს, ივენტებს, ღონისძიებებს და ასე შემდეგ. ანუ დიპლომი ჭირდება სასარგებლო პროფესიას, საყვარელ საქმეს ჭირდება გამოცდილება და სერტიფიკატები. ანუ ონლაინში, ოფლაინში, სადაც რა მიწვდება თქვენი ხელი, ყველაფრის სერტიფიკატი შეეცადეთ, რომ გქონდეთ იმ საყვარელი საქმის მიმართულებით. ეს არის მეორე და მესამე
ეს იშვიათი უცხო ენა უნდა ისწავლოთ. აქაც სერტიფიკაცია არ არის, მთავარი უნდა იცოდე რა. ანუ შენ რო ხელს აიწევ ესე იგი ვაკანსიაზე კონკურსის დროს და იტყვი რო ჩინური ვიცი, ხო? გეტყვია რომ მომძანდი გენაცვალე და აბა დაგველაპარაკე ერთი ჩინურად. ანუ უნდა შეგეძლოს ლაპარაკი. ხენის შემთხვევაში ეს მარტივია და ის ხატრული ლიტერატურის თარგმანის დონეს არ გულისხმობ. ცხადია, გულისხმობ საკომუნიკაციო დონეს, რა, ხო? მე ვამბობ, რომ ამ სამს თქვენ თუ ჩაიდებთ ჯიბეში, როგორც ეხლა ადამიანი, რომელიც ეხლა იწყებს კარიერას, თქვენი კარიერა იქნება უძლეველი. რატო იცით? თუ გაჭირდა ცხოვრება და ესე იგი საყვარელ საქმეს არ დავეძებ, იმიტომ რომ შვიდი შვილი მყავს და ოჯახი უნდა ვარჩინო და ქვეყანაში რაღაც ირთულებია. მივდივარ სასარგებლო პროფესიით და ხო გახსოვთ დიპლომი მაქვს, ხო? და ამ მიმართულებით, მოკლედ ვაწვევი, ეს არის ჩემი პლან B, ანუ სარეზერვო გეგმა, ხო? თუ დალხინდა ცხოვრება და გამოვიდა რომ მაქვს შესაძლებლობა რომ ჩემ საყვარელ საქმეს ისკნა, მივხედო, მივდივარ და ესე იგი უკრავ ბენდში, ხო? მაგრამ თავარი მე რაც მინდა გითხრათ არის რომ ბენდში დამკვრელების უმეტესობა დღისით იურისტად მუშაობს და საღამოს უკრავს და მერე ვარსკვლავი რო გახდება, მერე გადადის full time ასე ვთქვათ ამ თავის ჰობიზე. თქვენ შეგიძლიათ იყოთ დოკუმენტური ფილმების წარმოებელი და ამავე დროს დღისით მუშაობდეთ ჟურნალისტად. თქვენ შეგიძლიათ დღისით მუშაობდეთ პროგრამისტად და საღამოს კომპიუტერულ თამაშებში სტრიმავდეთ და იუთუბერი იყოთ და ასე შემდეგ. ანუ ეს ორი რამე თავსებადია. ოღონდ თქვენი მშობლების დროს არ იყო ორი რამე თავსებადი და თქვენი პედაგოგების დროს და როგორც კი აი მელანო დავინახე, მელანო რო იტყვის რომ ორი რამე მინდა მას მასი ეტყვის რომ არა მელანო ორი რამე არ გინდა, ერთი უნდა აერჩიო ამ ორიდან. მე გეუბნებით რომ უნდა აერჩიოთ ორი რამე. ერთი იქნება სადიპლომო თქვენი საქმე, ანუ სადაც დიპლომი უნდა მიიღოთ და გერქვათ დიპლომირებული კვალიფიკაცია და მეორე იქნება თქვენი საქმე, სადაც უნდა მიიღოთ გამოცდილება და სერტიფიკატებიც არ გაწყეს და მესამე თქვენი საქმე იქნება იშვიათი ენის შესწავლა და ათვისება. ეს არის მოკლედ პირველი რაც მინდოდა მეთქვა. მეორე რაც მინდოდა მეთქვა არის ესეთი, რომ არსებობს საქართველოში სამი სპეციალობა, რომელზეც ჯამში, ოთხი სპეციალობა ბოდიში, რომელზეც ჯამში, ეხლა ჩვენ რო ვლაპარაკობთ, 100,000 სტუდენტი სწავლობს. ოთხ სპეციალობაზე სწავლობს 100,000 სტუდენტი. ეს ოთხი სპეციალობა არის სამართალი, ხო, თქვენთან გამოიცნობდით მე რო არ მეთქვა, ბიზნესი, საერთაშორისო ურთიერთობები და მედიცინა. მოკლედ ამ ოთხ სპეციალობაზე, სამართალზე, ბიზნესზე, საერთაშორისო ურთიერთობაზე და მედიცინაზე სწავლობს 100,000 ადამიანი დღეს. და ვინც უკვე დაამთავრა, იმათ არ გეუბნებით, მარტო დღეს ვინც სწავლობს, ხო? ეს იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს მარტივ რაღაცას. აი ნოდარი დავინახე ეკრანზე. ნოდარი თუ ისწავლის სამართალზე, ან ბიზნესზე, მისი კონკურენტი ნებისმიერი სამსახურის შოვნისას იქნება ასობით ათასი ადამიანი. ანუ 100,000 ადამიანი იცით რამდენია? აოსებს თავისუფლების მოედანს თბილისში და პარლამენტამდე წვდება კუდი, ასე ვთქვათ, ამდენია 100,000 ადამიანი, ხო? აი მაგდენი კონკურენტი გეყოლება, თუ იქნები იურისტი, თუ იქნები მედიკოსი, თუ იქნები საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტი ამ ბიზნესში. ეხა ეს რას ნიშნავს, რას ვამბობ, რომ აღარ წავიდეს არავინ აქეთ? არავითარ შემთხვევაში. მაგრამ განმასხვავებელი დაჭირდება ნოდარს. აი წარმოიდგინეთ, რომ 100,000 ადამიანი შეიკრიბა თბილისში თავისუფლების მოედანზე და მერიის შენობიდან უნდა არჩიონ ერთი ვაკანსიაზე, რაღაცა მერიაში ან კომერციულ კომპანიაში ვაკანსიაა, ხო? ეს 100,000 ადამიანს უჭირავს იურიდიულის დიპლომი, ხალხო. ან ბიზნესის დიპლომი უჭირავს. წარმოიდგინეთ ეს სიტუაცია, ხო? ნოდარს რა შეუძლია რომ გააკეთოს, რომ ამ კონკურენციაში გაიმარჯოს? ეხლა მე გეტყვით რამდენიმე გზას. ნოდარს შეუძლია რომ იყოს სუპერ ვარსკვლავი. ანუ ესე იგი, გაიბრწყინოს ამ 100,000-იან იმაში, შემადგენლობაში რითი?
თავისი მიღწევებით კონფერენციებზე გამოსვლელი, გამოსვლები, არაჩვეულებრივი დიპლომი წარჩინების, ნაშრომები, რაღაცეები, ჰარვარდი შეიძლება ნოდარს დამთავრებული კონდეს და ასე შემდეგ. მოგლედ, ნოდარი თუ სრულად გამორჩეულია ყველასგან, მას შეამჩნევენ, პირობას გაძლევთ რომ შეამჩნევთ, ხო? Ano super varskulavobis imedi tu gak, ai keti davinakhe ekranze, ketis tu ak imedi ro super varskulavi ikneba, mogle cheuliam 7-ad iqos da bizgi unda biznesse chaabaros da unda chaabaros meditsinaze da unda samartalze, kho? Meore varianti tu super varskulavi arakhar, unda iqo winmes winme. იცით ვინმეს ვინმე რას ნიშნავს, ხო? რომ ვიღაცამ უნდა ესე მოკიდოს ხელი იმასავით, კომბოსტოსავით და სადღაც უნდა დაგდოს და ამას აღარ გავაგრძელებ ამაზე ლაპარაკს, იმიტომ რომ ვინმეს ვინმეობის პერსპექტიულობა დღითი დღე მცირდება. Რომც დაგდოს ვიღაცამ კომბოსტოსავით რაღაც თანამდებობაზე, მეორე ადამიანი მოვა მეორე დღეს და გადმოგდებს იმ კომბოსტოური თანამდებობა. Ანუ ვინმეს ვინმე სტრატეგია მოდი ჩავხსნათ, ხო? Მესამე ვარიანტი არის, რაც გითხარით, რომ დამატებითი პროფესია გქონდეთ. ეხა დააკვირდით ამას, აი სოფია დავინახე ეკრანზე. Მოკლედ, ვინ მონაწილე, ვინ მოსწავლეა და ვინ მასწავლებელი ვერ ვარჩევ, მეგობრებო, მაპატიეთ ყველა ახალგაზრდა ადამიანია ესე ჩართული და თუ შემეშალა არ გეწყინებათ, იმედია. ესე იგი, სოფია, რო ეუბნებიან, რომ მე რა რო იურიდიულის დიპლომი გაქვს, სოფია, ეგეთი აქვს 100,000 კაც. სოფია ეუბნება, რომ ერთი რო იურიდიულის დიპლომი მაქვს, მეორე რომ მაგრა ვერ ყვევი მაგალითად მშენებლობაში, იმიტომ რომ ჩემი ჰობია, მაინტერესებს. ან ბოტანიკაში ვერ ყვევი მაგრა მცენარეებში, ან მაგრა ვერ ყვევი გარემოს დაცვაში. მოკლედ, მეორე პროფესიაც მაქვს, ამბობს სოფია და მესამე რაღაცას ამბობს, რომ ნუ ქართული, რუსული და ინგლისური ხო ვიცი და ვიცი და კიდე კორეულიც ვიცი. Და ესე იგი, ეს ამრჩევების კოლექტივი დაეცემა, ესე იგი და გაფართხალდება, იმიტომ რომ ესეთი კომბინაცია, როდესაც ჩვენ მაგარი ხარ, ერთ რამეში კი არა, რამდენიმე რამიანი კომპლექტი გიჭირავს, მოკლედ ესეთი კომბინაცია არის იშვიათი და იმ თავისუფლების მოედანზე, სადაც თქვენი 100,000 კონკურენტი შეიკრიბა, ესეთი იქნება 10 კაცი. ხო? ანუ კონკრეტულ დარგში რო ერკვევა და კონკრეტული, ვთქვათ, იშვიათი ენა რომ იცის, ხო? ამიტომ თუ ამ მიმართულებებით აპირებთ, ეხა ეს მეორე ნაწილით რომ მოვამთავრო. თუ თქვენ აპირებთ სამართალზე ჩაბარებას, მედიცინაზე ჩაბარებას, საერთაშორისო ურთიერთობებზე ჩაბარებას, ან ბიზნესზე ჩაბარებას, ძალიან სერიოზულად იფიქრეთ, რომ ეს სამკუთხედი ყველა ვარიანტში დაგჭირდებათ, ხო? ანუ მარტო ბიზნესის დიპლომი, მარტო სამართლის დიპლომი, მარტო მედიცინის დიპლომი, ასე ვთქვათ, საკმარისი არ არის იმისთვის, რომ კონკურენტული იყოს შრომის ბაზარზე. ეს არის შემდეგი საკითხი, რაზეც მინდოდა მეთქვა. ეხლა მოდი მეორე ნაწილზე გადავალ, რომ შრომის ბაზარზე რო შეაღწევთ, ანუ მელანო, რომელიც ისევ გამოჩნდა ეკრანზე, დაიწყებს სამსახურს. რატომ იცით? იმიტომ რომ დაუშვათ კონდა იურიდიულის დიპლომი, თან კომპიუტერები მაგრა ევასებოდა და იცის და თან კორეული იცის და მოკლედ კორეული, აი Samsung-ი მაგალითად, იურისტად აიყვანს აუცილებლად მელანოს, იმიტომ რომ თან კორეული იცის, თან ქართული, რუსული, ინგლისური იცის და იურიდიულის დიპლომი უჭირავს ხელში და თან ძალიან მოწონს კომპიუტერები და ტექნოლოგიები, ხო? ეხლა შეკითხვა მეორე, რომელიც მე მაქვს თქვენთან. სამსახური რო დაიწყო ვიღაცამ, ეს ნიშნავს, რომ წარმატებული იქნება? ანუ ის რო სასწავლო გემიდან გადახტი სამსახურის გემში, არანაირად არ ნიშნავს, რომ სამსახურის გემზე მოკლედ კაპიტნად დაგნიშნავენ წალსაღად, ხო? ანუ ერთი ამოცანა გაქვს, რომ შეძრე ამ ორგანიზაციულ სამყაროში და ამაზე უკვე ვილაპარაკეთ და მეორე ცალკე ამოცანა არის, რომ იმ სამსახურებრივ სამყაროში იყო წარმატებული. და ეხლა ამაზეც ვილაპარაკოთ ცოტა ხანს, ხო? რითი უნდა ვიყო წარმატებული სამსახურის რეალობაში? პირველი ესეთი ლექცია მოისმინე და მოკლედ ერთი სიტყვა ჩამრჩა თავში ამ ლექციიდან და თქვენც მინდა რომ გაგიზიაროთ ეს ერთი სიტყვა, ხო?
სიტყვა ზღვა, ხო იცით? ზღვა რას ნიშნავს? ყველა მიცით რა თქმა უნდა. ზღვარი თუ იცით? ზღვარი რას ნიშნავს? ან საზღვარი. იცით? კი, რა თქმა უნდა. აი, ბატონო, ცხადია, ცხადი. ეხლა ეს ორი სიტყვა ფუძე ერთი აქვს თუ სხვადასხვა, როგორ ფიქრობთ? ანუ ზღვა და ზღვარი ერთი სიტყვა გამოდის ფუძის თვალსაზრისით თუ სხვადასხვა? სხვადასხვა. სხვადასხვა. არა ბატონო, ერთი გამოდის და აი ამაზე მინდა რომ დაგაფიქრო. ფუძე ერთი აქვს, კი. ფუძე ერთი აქვს. ეხა უყურე რა მოხდა? ჰოლანდიელები ხო ჩვენ ხელა ქვეყანაა? ხო და მიადგნენ ზღვას ჰოლანდიელები. ჰოლანდიელი მელანო, ჰოლანდიელი კეთი, ჰოლანდიელი ირმას ხელმძღვანელობით, ჰოლანდიელი იაგო მიადგნენ ზღვას. და იცით რა თქვეს? ერთმა იკითხა რომ ეს რა არისო კაცო, ეს ამხელა წყალიო. და მეორემ უთხრა რომ ეს არის გზაო. და ამ გზითო ჩვენ წავალცად კაცო. და ჰოლანდიელები იცით რომ ძალიან ცნობილი მეზღვაურები იყვნენ და ზღვა მათთვის ზღვარი არ აღმოჩნდა და საზღვარი. და ისინი შევიდნენ ამ ზღვაში და გამოიყენეს როგორც ინსტრუმენტი. ამავე დროს ქართველები, რომლებიც მაშინ გაცილებით მეტად განვითარებული იყვნენ სავარაუდოდ ვიდრე ის ჰოლანდიელები, ესენიც მიადგნენ ზღვას. და ერთ-ერთმა იკითხა რომ ეს რა არისო, ეს ამხელა წყალი რა არისო და მეორემ უთხრა რომ ეს არის საზღვარიო. ამის იქი ჩვენ ვერ წავალთ. და ქართველებისთვის ზღვა გახდა საზღვარი და ჰოლანდიელებისთვის ზღვა გახდა გზა. და ქართულ ენაშიც კი ზღვამ და ზღვარმა ერთი სიტყვა აითვისა, ასე ვთქვათ რა, ხო? ეხლა ჩვენ არა ვართ იმაში მე-7 საუკუნეში და მე-10 საუკუნეში ვართ 21-ში, ხო? როგორ ფიქრობთ? ქართველი ახალგაზრდისთვის ზღვარი დღეს საქმიანობის კარიერის და ასე შემდეგ სად გადის? სად არის ზღვარი ქართველებისთვის, რომელიც არ უნდა იყოს ზღვარი? აბა როგორ ფიქრობთ? დიპლომის აღებ. ალბათ არ არის ზღვარი. ო, არ უნდა იყოს ზღვარი, ხო? ალბათ სახურის ჩანოვით არ უნდა იყოს. შეგვიძლია. ხო, ეხა მე გეტყვით სად არის მაგალითად. მაგალითად ისიც არ უნდა იყოს, რომ მხოლოდ სამსახური დაიწყო და ვსო, მორჩა. ხო, ხო, ხო. ამის იქეთ აღარაფერი არის. ანუ მხოლოდ ფული. ანუ მარტო ფულია ინტერესი. ისიც არ შეიძლება იყოს ვიღაცის ასე ვთქვათ პატრიოტული ლაბარება, მათო იმ გავიგე. ამ ფულადი უკმოყოფება. თქვენი ლოკალური ზღვარები მომაყარეთ, ასე ვთქვათ და გეთანხმებით, რომ ეგენი უნდა გადალახოთ და გაარღვიოთ, ხო? მეორე მხრივ, მე გეუბნებით, რომ თქვენ თუ აპირებთ, რომ საქართველოს მასშტაბის ვარსკვლავი გახდეთ, ხო, ჯერ ერთი თუ საერთოდ არაპირებთ, რომ ვარსკვლავი გახდეთ, აი დიანა გამოჩნდა ისევ ეკრანზე. დიანა, თუ არაპირებ, რომ გახდე ვარსკვლავი, ძალიან დაბალი პლანკა გაქვს, ძალიან დაბალი თამასა გაქვს. და თუ მარტო საქართველოსი აპირებ, რომ ვარსკვლავი გახდე, ძალიან დაბალი თამასა გაქვს, ხო? აი არჩილს უსმინეთ, ევროკავშირის პოლიტიკური კარი როდის გაიღება, არ ვიცით, მაგრამ დიანა შენთვის პირადად ევროკავშირის კარი გაღებულია кайხანს. გეუბნებიან, რომ მაგარი გოგო ხარ? მოდი ბატონო და დაგვიმტკიცე, რომ მაგარი გოგო ხარ, ხო? იაგოს ეუბნებიან, აგერ ქედიდან გამოჩდა. მოდი იაგო, ღია კარი მაგარი ტიპი თუ ხარ, მოდი აგერ გინდა ჰოლანდიაში მონდი, გინდა ბრიტანეთში, გინდა საფრანგეთში და დაამტკიცე რომ ხარ მაგარი ტიპი, ხო? თქვენ თუ მომიყვებით ამბებს რომ აი მეს ანდროიცი საშუალება, ოჯახი ისა ესა, ხო? ეგ არის ზუსტად თქვენი მენტალური ზღვარი, რომელსაც ვერ გადალახავთ რა. მაგარი ტიპები იცით რასაკეთებენ? დაუჯერებელ რაღაცეებს იჯერებენ. და მერე აღწევენ ამ დაუჯერებელ რაღაცებს. დღესაც იქ გადის ბრძოლის შველი ხალხო, სადაც გადიოდა როდესღაც. მაშინ ხო ზღვას მიადგნენ ქართველები და თქვენ რომ ეს ზღვარიაო. და დღეს ქართველები მიადგნენ ევროკავშირს დალოცილს და ამბობენ რომ ო ეს ზღვარია და აქ ჩვენ ვეღარ გადავალთო და მოდი აქვე ესე იგი მექედაში მივხედაო იაგო დიანა თავის რეგიონში და ვიღაცა თბილისში წამოვა და ეს გონიათ რომ აგარ საქმეს აკეთებენ. და
ჩავერჭრები თქვენი ნებართვით არჩილის იმაში კომპეტენციაში და იცი როდის მიგვიღებენ ევროკავშირში ხო დიანას კოლეგები მაგარ კომპანიაში რომ იმუშავებს ევროპაში დიანა და რომ ეწოდინებათ რომ ქართველია ხო და იაგო რომ მაგარ კომპანია შეიძლება საქართველოსთან პარტნიორი იქნება თავის ბიზნესი ექნება და ექსპორტი ექნება წარმატებული ევროპელები იტყვიან რომ ეს ხალხი ჩვენი ნაწილია აგერ დიანა ჩემთან მუშაობს მელანო აგერ ციგნებს წერს და იმ ციგნებს კითხულობ ხო ქეთი აგერ ბიზნესსაკეთებს და ძალიან წარმატებული ტიპია იაგოს რავი სოფლის მეურნეობის პროდუქტები მაგრა გვიყვარს და მაიტათ ეს ქართველები შემოუშვით ასე ვთქვათ რა იმიტომ რომ ორგანულად არის ჩვენი ნაწილი და ეხა მე გეტყვით რა შემთხვევაში არ მიგვიღებენ ესე იგი ევროკავშირში ხო ჩვენ თუ ვიტყვით რომ ევროკავშირი არის ზღვარი და აი მანდგადის ზღვარი აი როგორც ადრე ზღვაზე გავიდა ზღვარი ხო გახსოვთ ეხა ევროკავშირზე შეიძლება გავიდეს ზღვარი და მოკლედ ეგ არის სერიოზული პრობლემა და დაფიქრდით არ გახდეთ ხალხო ლოკალური ვარსკვლავები თქვენში არის პოტენციალი რომელიმე ევროპული ბა ახალგაზრდა გჯობნის არ დაიჯეროთ არ გჯობნით თქვენნაირი მაგარი საერთოდ არავინ არ არის რაღაც რაღაცეებში რასაც დაიჯერებთ და რასაც მოინდომებთ ასე ვთქვათ ხო და ამაზე მინდა რომ დაგაფიქროთ. ანუ წარმატებული იქნები თქვენ იმ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, საქართველოში იმუშავებ თუ პოლონეთში თუ საფრანგეთში, თუ სპეციალისტი იქნებით საერთაშორისო კლასის, ხო? ანუ მელანოს თუ უნდა რომ სამართლის სპეციალისტი გამოვიდეს, საერთაშორისო დონის სპეციალისტი უნდა გამოვიდეს, ხო? დიანას თუ უნდა რომ ბიზნესი აკეთებს, საერთაშორისო დონის სპეციალისტი უნდა გახდეს, რა. ზღვარი არ დაიწესოთ თქვენ და ვერავინ ვერ დაგიწესებთ, ხო? ეს არის ერთი, რაზეც აი ამ წარმატების ნაწილში მინდოდა რომ მეთქვა. და მეორე რაღაცა მინდა რომ მეთქვა, რა. უმაღლეს სასწავლებელში თქვენ რო ისწავლით, რაღაცეებს ხო გასწავლიან. ხო და კარგად ისწავლით, დაუშვათ, აი ნანა გამოჩნდა ესე იგი ეკრანზე და ნანა ისწავლის კარგად, ხო? ოღონ ნანა რასაც კარგად ისწავლის, მაგალითად ისწავლის საერთაშორისო სამართალს, ან ისწავლის სამედიცინო, თქვა ფარმაკოლოგიურ იმებს, ჯგუფებს და ნივთიერებებს, ან ისწავლის ბიოლოგიას, ან ისწავლის კომპიუტერულ ტექნოლოგიებს. მერე იცით რა მოხდება? ნანა რო დაამთავრებს უმაღლეს, 5 წელიწადში ყველაფერი რაც ნანა სასწავლეს, დაძველდება. ბიოლოგიაში სრულიად ახალი აღმოჩენები გაჩნდება, ტექნოლოგიები სხვაგან წავა, ადამიანები მარსისკენ გაიწევენ, ესე იგი კიდევ უფრო მეტგრად და ასე შემდეგ, ხო? ეხლა რას მინდა რომ თქვენი ყურადღება მიაქციო? ერთხელ კი არ მოგიწევთ რომ მაგარი გახდეთ. მოგიწევთ რომ ყოველ 5 წელიწადში ერთხელ გახდეთ მაგარი. ანუ ერთი უმაღლესი კი არა გაქვთ დასამთავრებელი. ერთხელ დასაწყები გაქვთ და მეორე სულ ყოველწლიურად და ყოველ 5 წელიწადში ერთხელ თქვენი ის უნდა გაახლდეს თქვენი კვალიფიკაცია და არსებობს ესეთი დოკუმენტი, მე გირჩევთ რომ ამ დოკუმენტს გადახედოთ, ქვია Skills for the 21st Century. ანუ უნარები 21-ე საუკუნისთვის, ზუსტად UNDP-ც იყო ჩართული, GAERO იყო ჩართული, ევროკავშირი, მოკლედ ძალიან მასშტაბური შრომაა და იცით რა წერია ამ Skills for 21st Century-ში? წერია ჩამონათვალი, ძალიან საინტერესო. იმ სამსახურების და უნარების, რაც დაჭირდებათ 21-ე საუკუნეში, ხო? და არ ჭირდებოდათ მე-20 საუკუნეში და ასევე იქ წერია, რომ 5 წელიწადში ერთხელ პროფესიების ჩამონათვალი სულ გაახლდება. ეხლა თუ სულ გაახლდება პროფესიების ჩამონათვალი, მაშინ თქვენი დიპლომი, მარტო თქვენი დიპლომი, ესე იგი არაფერს არ ნიშნავს, ხო, ესე გამოდის, იმიტომ რომ შენ რაც ისწავლე იმ ბიოლოგიაში, შენ რაც ისწავლე ფიზიკაში, ბიზნესში და ასე შემდეგ დაძველდა, ხო? მე პირადად ბიზნეს სკოლა დავამთავრე 2005 წელს და ესე იგი, რასაც მე ვსწავლობდი ბიზნესის შესახებ 2005 წელს, რავი, დღეს რომ მოგიყვეთ, შეიძლება დაიხოცოთ სიცილით, იმიტომ რომ ამ 15 წელიწადში საერთოდ ვერ იცნობ ბიზნესი ისე შეიცვალა, ასე ვთქვათ, 2005 წლიდან 2020. გეტყობათ, გეტყობათ. ამიტომ თქვენ მოგიწევთ ესეთი რაღაცა, თქვენ მოგიწევთ მუდმივი, ესეც არის ტერმინი life long learning, მთელი ცხოვრების განმავლობაში სწავლა. ანუ გადაწყვეტილებას რო იღებს ვალერია, ეხა გამომიჩნდა ეკრანზე. ვალერია მუნდა თქვას რომ პირველ 5 წელიწადში რას ვისწავლი, მეორე 5 წელიწადში რას ვისწავლი, მესამე 5 წელიწადში რას ვისწავლი
და ასე შემდეგ მე 18 წელიწადში რას ვისწავლი, ხო? ეგრე არ არის ხალხო, არ დაიჯეროთ რომ ერთხელ ისწავლოთ და მერე სულ იქნებით ესე იგი დალაგებულ მოლამაზებული. დაძველდება თქვენი ცოდნა, დაძველდება თქვენი უნარები და იმ სამსახურში, რაღაც სამსახურში კი იქნებით, მაგრამ სხვას დააწინაურებენ, თქვენზე ახალგაზრდა გაგისწრებთ, დღეს კი თქვენ ყველაზე ახალგაზრდები ხართ, მაგრამ მერე თქვენზე ახალგაზრდები მოვლენ უფრო ახალი ცოდნით, ხო? ამიტომ იფიქრეთ იმის შესახებ, რომ თქვენ ერთხელ კი არა გაქვთ პროფესია ასათვისებელი, 5 წელიწადში ერთხელ გაქვთ პროფესია ასათვისებელი. მაშინ დავდივარ 4 უნარზე და ესე იგი მონოლოგს დავამთავრებ და დიალოგზე გადავიდეთ. 4 მთავარი უნარია, ესე იგი რომელიც მე მინდა რომ დაგიტოვოთ. რაც ის სამკუთხედი, ანუ იმ გემზე როგორ მოხვდეთ, ის სამი ხო დაგიტოვეთ. ეხლა წარმატებული როგორ იყოთ, 4-ს დაგიტოვებთ, ხო? პირველი მთავარი უნარი არის ახალი უნარების შენით ათვისების უნარი. შეხედეთ როგორი უნარია, ანუ უნდა თქვას დიანამ, რომ მე შევძლებ რომ 5 წელიწადში ერთხელ მთელი ჩემი ცოდნა გავაახლო, თავიდან ბოლომდე. რატომ? მაქვს ამისი უნარი. ანუ მე ვისწავლე როგორ ვისწავლო და არ მჭირდება მწყემსი, არ მჭირდება ლექტორი, ტრენერი და ვიღაცა ესა ბუა იმისთვის რომ რაღაცეები ვისწავლო. ავდგები და ჩემით ვისწავლე. იტყვის რომ ეგრე ვისწავლე კორეული, ეგრე ვისწავლე კომპიუტერის პროგრამირება, ეგრე ვისწავლე რაღაცა და აი როგორც ეგენი ვისწავლე, ზუსტად ეგრე ვისწავლე ყველაფერს მომავალში. ეს არის პირველი და ეს არის უნართა უნარი, ესე რომ ვთქვა, ხო? მეორე თავარი უნარი არის ურთიერთობების პროფესიული ქსელი. ის ხო გახსოვთ ვიღაცის ვიღაცა რო ხარ, მაგრამ რო გეხმარება. გახსოვთ. ხო და ვიღაცის ვიღაცა სულ იქნებით თქვენ თუ გეკნებათ პროფესიული ჯანსაღი ურთიერთობები. ანუ ვიღაცის ვიღაცა შეიძლება იყოს ბიძაშენის დიშვილი, მაგრამ მაგას არ გულისხმობ. რა უნდა იყო იცი? შენი წინა სამსახურის კოლეგები უნდა თვლიდნენ, რომ შენზე მაგარი იურისტი არ არსებობს. შენ კონფერენციაზე მსმენელები უნდა თვლიდნენ, რომ ძალიან მაგარი ხარ, იმიტომ რომ მაგარი სიტყვით გამოხედი, ხო? ანუ პროფესიული კავშირების შეძენა და შენარჩუნება და განვითარება არის მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი. ანუ მე ვეკითხები, აი მარიტა გამოჩნდა ეკრანზე. მარიტას რო შევხვდები 20 წლის მერე, ვეტყვი რომ მარიტა რაში ხარ შენ მაგარი და მარიტა მეტყვის რომ სანდრო მაგარი მარკეტოლოგი ვარ. და მეორე შეკითხვას დაუსვამ, რომ მარიტა 5 წელიწადში ერთხელ ახალ-ახალ რამეებს ხო სწავლობ და მეტყვის რომ კი ბატონო, აი ონლაინში სწავლობ, მაგისტრატურაზეც ვიყავი, ესეც გავაკეთე, ისიც გავაკეთე. და მე შევეკითხები, რომ მარიტა მარტო შენი ცირო მაგარი ხარ, თუ ხალხმაც იცის, ხო? ანუ პროფესიული ქსელი არის ის ადამიანები, მეგობრებო, ვინც იცის თქვენ რას წარმოადგენ, დღეს თქვენი პროფესიული ქსელი შეიძლება იყოს თქვენი კლასი, თქვენი უბანი, თქვენი თემი, ხო? და ხვალდა ზეგ ეს უნდა იყოს დიდი საერთაშორისო ქსელი. ეს არის მეორე ყველაზე მთავარი უნარი, რომელმაც ჩაანაცვლა ჩაწყობა და უბედურება. ანუ მე აქ როგორ მოვხდი, იცით? აი მაგალითს გეტყვით, რომ ჩემი წინა ტრენინგები უნახავთ UNDP-ში, ხო? და მოკლედ ეხა რომ დააპირეს, რომ ვინ მოიწვიონ, დაფიქრდნენ თქვენს, რომ კაი ტიპია. არც ბიძაშვილები არიან ჩემი და არც სხვა არაფერი საერთო არ აქვს, მაგრამ ჩათვალეს, რომ ჩემს საქმეს კარგად ვაკეთებ. და სხვათაშორის ისეთმა ადამიანებმაც მთხოვეს, რომლებიც ჩემთვის ძალიან საპატივცემულო და ავტორიტეტულია და მეორე მხარესაც იგივე მუშაობს, ხო? მეც არ მინდა ყველგან ყველაფერში მონაწილეობა, ხო? მოკლედ მეორე მთავარი უნარი არის აი ეს პროფესიული ქსელის განვითარება. მესამე მთავარი უნარი არის ემოციური ინტელექტი. ამას მიაქციეთ ყურადღება, არ გამოგეპაროთ. ადამიანი, რომელიც თავის ემოციებთან არის კომფორტში და სხვების ემოციებთანაც შეუძლია იყოს კომფორტში, იქნება ძალიან წარმატებული. დღეს ამბობენ, აი თინათინი გამოჩნდა ჩემ ეკრანზე, თინათინს თუ უნდა რომ მაგარი მენეჯერი გამოვიდეს, მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, რომ ჯერ თავის თავს დაულაგებს ემოციურად
და თავის კონტროლს ისწავლის და მეორე შეიძლება რომ სხვებთან დაალაგოს ურთიერთობა ემოციურ დონეზე და გავლენა ლიდერობა მოლაპარაკება ყველაფერი არის ემოციურ ინტელექტთან კავშირში და დღესდღეობით ამბობენ რომ IQ-ზე უფრო მაღალი წონა აქვს ემოციურ ინტელექტს კარიერულ წარმატებაში ხო? ამიტომ მესამე რასაც მაგრა უნდა მიაქციოთ ყურადღება იმ კარიერის გემზე როცა იქნებით, ეს არის ემოციური ინტელექტი და მისი განვითარება. და თან განვითარებადია ეს არის მნიშვნელოვანი, რომ აი რითიც დაიბადე იგივე კი არ გაქვს, შეიძლება ივარჯიშო და სულ უფრო მაგარი გახდე ემოციური ინტელექტის მიმართულებით. და მეოთხე მთავარი უნარი არის დარჩე ჯამრთელი და გაწონასწორებული ქარიშხალში. ეხლა ხო ქარიშხალია ხო შეამჩნიეთ, ხო? კოვიდის ქარიშხალია. ამის წინ ქარიშხლები თქვენ ძალიან ახალგაზრდები ხართ, მაგრამ თქვენ ცხოვრებაშიც კი იყო ქარიშხლები ხვები. აი 2008 წლის ომი ახსენეს და საშინელი ქარიშხალი იყო. ხან პოლიტიკური ქარიშხალია, ხან ჯანმრთელობის ქარიშხალია, ხან ეკონომიკური ქარიშხალია. მოკლედ ცხოვრება არის ესეთი ხალხო. თქვენ თუ გონიათ რომ როდესმე დაალაგდება და მეერე სუ იქნება ჩიტების ჩიკჩიკი და ის სიმშვიდე ხო? არასდროს არ დაალაგდება. ეხლა უყურე რომ მითხრას თინათინმა, რომ სანდრო ძალიან კარგად მუშაობ ემოციური ინტელექტიც, მაღალი მაქვს დიპლომი გადასარევი. ოღონდ სტრესში ვერ მუშაობ, მე ვეთქვი რომ აბა დაანებე მაშინ თავი და ესე იგი მიაშურე რამე ისეთ იზოლირებულ საქმიანობას, ხო? იმიტომ რომ სტრესში მუშაობა აღარ დარჩა ხალხო არაფერი, რასაც არ ჭირდება სტრესში მუშაობა, ხო? ამიტომ თქვენ თუ ჯამრთელები არ იქენით, მაგალითად კვებას არ მიხედეთ, სწორკვებას ფიზიკურად მოძრაობას, დასვენებას, ძილს და რაღაცებს არ გეყოფათ, ბატარეა დაგიჯდებათ უფრო სწრაფად. აი ხო იცით რომ ცოტა მოძველებულ ტელეფონს რომ ბატარეა რომ სწრაფად უჯდება, ხო? ეხლა თქვენ ახალი ბატარეები გაქვთ, ძალიან მაგარი ბატარეები გაქვთ, მაგრამ 20 წელიწადში ზოგიერთ თქვენგანს უფრო დიდი ბატარეა იქნება ვიდრე დღეს აქვს და ზოგიერთ თქვენგანს საერთოდ აღარ ექნება ბატარეა დარჩენილი და სულ შეერთებულმა უნდა იაროს, ესე იგი რომ რამე გააკეთოს რა. აქ ლაპარაკია ემოციურ ენერგიაზე და ლაპარაკია რომ გარეთ რო ქარი უბერავს, მაგარი, შენ შეგილია თუ არა დარჩე შვიდი და დარჩე დაწყნარებული, ხო? და ბოლოს მოკლედ ჩემი მონოლოგის ნაწილი ესე იგი დავამთავრე და მინდა ვთქვა მოკლედ რომ ისეთი შესაძლებლობები, როგორიც აქვს თინათინს, როგორიც აქვს დიანას, ირმას როგორიც აქვს მარიტას როგორიც აქვს და ყველა ადამიანს აი ლია გამომიჩნდა ეკრანზე, ხო? ეგეთი შესაძლებლობები ხალხო დიდზეც ამბობ და პატარაზეც, დამწყებზეც და პროფესიონალზეც. საერთოდ არასდროს არ ქონია ქართველს დამიჯერეთ, რომ არასდროს საქართველოს ისტორიაში და სამყაროს ისტორიაში ქართველ ადამიანს ამდენი ალტერნატივა განათლების, ამდენი ალტერნატივა დასაქმების, ამდენი ალტერნატივა ბიზნესის, ამდენი ალტერნატივა გართობის, სწავლის, ცოდნის, სწავლების ყველაფრის, როგორც დღეს აქვს, არასდროს არ ქონია. თქვენ თუ ზღვარს დაიწესებთ, ის ზღვარი იქნება თქვენთვის დაწესებული. ანუ შეგიძლიათ სამწუხაროდ რომ თქვათ, რომ აქ არაფერი არ გამოვა, მე ვერაფერს ვერ შევძლებ, აბა იქ ხო ვერ წავალ, აბა აქ ხო ვერ დავრჩები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ, ამით მინდა დავამთავრო, რომ მე მჯერა, რომ თქვენ კონკრეტულად პირადად თქვენზე არის დამოკიდებული, იქნებით თავდაჯერებული, ძალიან მაგარი ტიპები, რომლებიც ამბობენ, რომ სანდრო ჯერ ჰარვარდში ვერ მივდივარ ახლა 1-2 წელიდან. მერე მიყურეთ, ესე იგი, სად წავალ და რას ვიზამ. ბიზნესი აქვს ძალიან დიდი ამბიცია. მოკლედ, თქვენ თუ რამე დაგუპავთ ხალხო, დაგუპავთ ცუდი სიტყვა, დაგამიწებთ. ეს არის დაბალი ამბიციები. დაბალი ამბიციები არ შეიძლება თქვენთვის. თვით გადარჩენაზე არ გააკეთოთ გათვლა. თქვენ და გაშალოთ ფრთები და გაფრინდეთ რა. და თქვენ რო გაშლით ფრთებს და გაფრინდებით, ჩვენც ესე იგი ჩაგიჯდებით იმ მარსისკენ თუ ბედნიერი მომავლისკენ მიმავალ იმაში, ტრანსპორტში, ხო?